Მიუხედავად საგანგებო მდგომარეობისა, შიდა ქართლის რეგიონში ინტენსიურად მიმდინარეობს საგაზაფხულო სამუშაოები. Მოსავლიანობის თვალსაზრისით კარგი მოსავალს ელოდება მოსახლეობა. Ამჟამად ქარელის მუნიციპალიტეტის სოფლების სავარგულები დავათვალიერეთ, სადაც გაშენებულია ჰექტრობით ბაღებზე სხვადასხვა კულტურები. Სოფლის მოსახლეობა, ვინც დაკავებულია სასოფლო სამეურნეო საქმიანობაში, მაქსიმალურად ითვალისწინებენ სახელმწიფოს მიერ შემუშავებულ რეკომენდაციებს და ამ მხრივ პრობლემა რეგიონში არ გვაქვს. Ჩვენ გვაქვს 20 გექტარი ვაშლი, 6 გექტარი არის კომში, ქლიავი და ბალი, 30 გექტარი გვაქვს კაკალი. Რა თქმა უნდა, ეხლა ჩვენ რომ ინტენსიურად მიდის მუშაობა, აუცილებელია რომ ჩვენ გაფუჩნება თუ არ ამას, თუ არ შევწავლეთ, თუ არ მოუარეთ, თუ არ გავასუფთავეთ, ეხლა ცოტა შეგვიშალა და ეკიდან გამომდინარე, თორე რა სულ ხალხი მუშაობს, ეხლაც არის რამდენიმე ადამიანი, რომელიც მუშაობა დასუფთავები აცლიან ძირებს, რაც წამონაზარდები აქ და რაც შეიძლება წარმოიდგინეთ 4 მეტრა დაშორება და თითო ადამიანი თითო რეაც ვიდეოს რომ ეს მოხდეს, იყოს დაცული დისტანცია. აქედან გამომდინარე, ყველას ჩვენ ვცდილობთ რომ გავაკეთოთ ეგრე, რაც დაწესებულია კანონით, რომ უნდა იყოს დისტანცია ყველასთან, რა თქმა უნდა, მუშაობს ეგრე, რა მუშაობთ.